მოგესალმებით, მე მქვია სალომე და ეს არის ალტას ვიდეო ბლოგი. დღეს მინდა გაგაცნოთ პროდუქტი, რომელიც აინტერესებს ყველას, ვინც იზრდის და უვლის თმას. ესენია Philips-ის ბრენდის თმის საშრობი დახვევის ფუნქციით, თმის უთო და დასახვევის საშუალება. მოდით თანმიმდევრულად განვიხილოთ თითოეული მოდელი. Philips-ის ამ მოწყობილობის უპირატესობა იმაში მდგომარეობს, რომ თქვენ შეგიძლიათ თან გაიშროთ და თან თქვენთვის სასურველი მოცულობა მიანიჭოთ თმას. საშრობს აქვს ორი სიჩქარე, ტემპერატურის კონტროლის ფუნქცია, Unique Care ტექნოლოგია, რაც გულისხმობს იმას, რომ მისი გამოყენების შემთხვევაში თქვენი თმა ბევრად უფრო ბზინვარე და მოცულობითია. მოწყობილობა ცხელდება 60 წამში და მისი მაქსიმალური სიმძლავრეა 1000 ვატი. ამდროულად დასახვევის საშუალებას მოყვება ორი თავი, რომელიც არის განკუთვნილი გრძელი და მოკლე თმისთვის. თუმცა უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ თვითონ პროდუქტი მოცულობაში საკმაოდ დიდია, რაც ზოგიერთისთვის შეიძლება არაკომფორტული აღმოჩნდეს. მისი კაბელი სიგრძე კი 1.8 მეტრია, რაც პირადად ჩემთვის ვფიქრობ, რომ საკმაოდ მოკლეა. ახლა კი ჩემს ოდნა დახვეულ თმას გავისწორებ Philips-ის თმის უთოს დახმარებით. ამ მოდელს აქვს Unique Care ფუნქცია, ისევე როგორც ჰქონდა წინა მოდელს. გარდა ამისა, ის ცხელდება სულ რაღაც 10 წამში და მისი მაქსიმალური ტემპერატურაა 230 გრადუსი. ასევე უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ ჩართვისა და გამართვის და ტემპერატურის მარეგულირებადი ხილაკი მოთავსებული აქვს შიდა მხარეს და ეს გრადუსები აისახება მის დისპლეიზე. კაბელის სიგრძე კი 2.5 მეტრია, რაც დამეთანხმებით, რომ საკმაოდ კომფორტული გამოსაყენებელია. და სულ ბოლოს, მესამე პროდუქტი Philips-ისგან, ეს არის თმის დასახვევი. ჩართვის ხილვაკის დაჭერის შედეგად ირთვება ეკრანი, სადაც შეგიძლიათ აირჩიოთ ტემპერატურის დიაპაზონი 130-დან 200 გრადუსამდე. მე გირჩევთ, რომ დააყენოთ 180 გრადუსზე. ნიშნული თავისით ფიქსირდება. ეკრანი იბლოკება, მომენტალურად იწყებს გაცხელებას და შეგიძლიათ ტემპერატურის აწევა-დაწევა. პროდუქტი ხელში საკმაოდ მოსახერხებელია, კაბელიც მოძრაობს. დაბოლოება პლასტმასის აქვს უსაფრთხოების მიზნით, ცხელდება სულ რაღაც 60 წამში და ძალიან სწრაფად ახდენს ფიქსაციას. სულ 20 წამია საჭირო იმისთვის, რომ სასურველი შედეგი მიიღოთ. ეს პროდუქტები აუცილებლად გამოდგება იმ ადამიანებს, რომლებისთვისაც თმის მოვლა სახლის პირობებში უმნიშვნელოვანესია. შეგახსენებთ, რომ ბრენდს ამ პროდუქტების შეძენის შემთხვევაში აქვს 2-წლიანი გარანტია. სულ ეს იყო დღეისთვის. გამოიწერეთ ჩვენი Facebook და YouTube არხები, მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.